მოგესალმებით მეგობრებო. Om een იმდენად geweer in de hand te მნიშვნელოვნად nemen ვთვლი, en zijn რომ land, zijn volk, zijn medemens en zijn უკრაინის familie გამარჯვება te beschermen. საქართველოსთვის ეს არის ბოლომდე თავისუფლების მოპოვება და Een იმდენად vreselijk მნიშვნელოვნად ვთვლი, რომ ongedierte უკრაინელების გვერდში ყოფნა dat ქართველების zich არის breed maakt in აუცილებელი. Europa. დღეს ბრიუსელიდან ჩამოვედი ანტვერპენში, Poëzie, რათა დავსწრებოდი ამ literatuur, აქციას Kunst is და ook een wapen. აგრეთვე მეთქვა მათთვის, ნუ აქ არის ახლა In ჩეჩნები, Oekraïne ბელარუსები, wordt het რა ვიცი, vandaag ყველა თითქმის, heel ნუ ახლა ევროპელებიც არიან erg და მინდა უთხრა, რომ ოთხისთვის, როდესაც gebruikt, heel ევროპაში fel გაიმართება საქართველოს om deze აქცია, Oekraïnse identiteit ისინიც იდგნენ ჩვენ dankzij გვერდში cultuur და ძალიან ბევრი te დაპირება verstevigen. მივიღეს სხვათა შორის, იმიტომ რომ თითქმის Voor შინაურები de და oudere bevolking, voor de მეგობრები გავხდით en vooral უკვე voor de იმდენჯერ jongere ვარ bevolking. ამ გენის გვერდში ნამყოფი. ყველა არის თითქმის მეგობარი, het besef ყველა მიცის საქართველოში te მიმდინარე მოვლენები, dat ყველა wij არის Oekraïners სოლიდარული ჩვენს anders მიმართ zijn და dan het მზადყოფნა monster Rusland. გამოთქვენ ოთხში დაგვიდგენ გვერდში და Het is რა een ვიცი, gedicht dat კიდევ zodanig ერთხელ is მინდა weergeleefd მოუწოდო ყველა in de ქართველს. eerste dagen ჩვენი na het begin van de ჩვენ oorlog. გვყავს საერთო მტერი უკრაინას, ბელარუსს, მოლდავეთს, რა ვიცი, ყველას, Noemt ყველას neem და enkel საქართველოს het და ეს belangrijkste საერთო mee. მტერი არის რუსეთი. და Neem enkel უკრაინის გამარჯვება belangrijkste mee. ან იმ დონემდე მიყვანა Neem enkel wat je რუსეთის, dragen რომ kan. მას არ შეეძლო სხვა Die ქვეყნის vollen en het culturen საქმეებში ხელის de ფათური, messen. ეს იქნება ჩვენთვის Het hoge ყველაზე prijs მაგარი რამ. om vergulde ამიტომ replica's. გაუმარჯოს უკრაინას, Neem გაუმარჯოს brood mee, საქართველოს. groenten uit de